საქართველოს დამოუკიდებლობის დღის აღნიშვნა ახალციხეში 12 საათზე მესხური მრავალჯამიერით დაიწყო. 26 მაისისადმი მიძღვნილი სადღესასწაულო ღონისძიებები ახალციხის ციხის ტერიტორიაზე გაიმართა. ადგილობრივი ანსამბლების კონცერტის პარალელურად ახალციხის ციხეში სხვადასხვა სპორტული ღონისძიებები, ღვინის ფესტივალი, წიგნების გამოფენა გაყიდვა, ადგილობრივი მხატვრების ნამუშევრებისა და ხალხური რეცვის ნიმუშების გამოფენა მოეწყო. Ჩვენ წარმოდგენილი გვაქვს ჩვენი მესხური ღვინო 3 წლის 2009, 10 და 11 წლის ეს უკვე ახალი ბრენდია და ეს წარმოვადგენთ. Გვაქვს კერამიკის ჭურჭელში მესხური შინდის, თუთის და ჭანჭურის და ჭაჭის არაყი, ესეც საინტერესო და ესეც ახალია ჩვენთვის და სხვადასხვა ნამუშევრები. ციხის ტერიტორიაზე შეკრებილ მოსახლეობასთან ერთად ღონისძიება სამხარეო ადმინისტრაციისა და ადგილობრივი თვითმართველობის წარმომადგენლები, ასევე ქართული ოცნებისა და ნაციონალური მოძრაობის გამგებლობისა და მერობის კანდიდატები ესწრებოდნენ. აგერ უკვე საქართველოს უახლეს ისტორიაში 91 წლის მერე რამოდენიმე ათეული წელიწადი ამ დღეს აღნიშნავთ და როგორც თითოეული ქართველის ნატურა და ოცნება, ჩემი ნატურაც არის ასევე რომ სულ მალე ერთ-ერთ დამოუკიდებლობის დღეს გვეზეიმოს გამთლიანებულ საქართველოში. ღონისძიების პარალელურად სადგურის მიმდებარე ტერიტორიაზე სამხედრო ტექნიკა გამოიფინა. ახალციხის ცენტრალურ სტადიონზე კი ფეხბურთის ჩემპიონატი გაიმართა. სპორტულ შეჯიბრებებში გამარჯვებულებს ახალციხის მუნიციპალიტეტის გამგეობის წარმომადგენლებმა სიგელები და სერტიფიკატები გადასცეს. ძალიან კარგი შეჯიბრი იყო, პირველი ადგილი მოიპოვე. ვიცი, გამეხარდება თუ კიდე იქნება ასეთი შეჯიბრი ბევრია. ადგილობრივი ანსამბლების შემდეგ მაყურებლის წინაშე მერაბ სეფაშვილი, აჩიკო ნიჟარაძე, სალომე ბაკურაძე და მარიკო ებრალიძე წარსდგნენ. თუმცა წვიმის გამო კონცერტი ნაადრევად შეწყდა. მე დაახლოებით ერთი ვარ მოგატყოთ 20 წლის ცოტა მეტის ალბათ წინ მაქვს აქ რამოდენიმე კონცერტი გამართული. იმის შემდეგ აქ ფაქტიურად მინდა გითხრა თუ არ შეყოფილვარ და მიხარია რომ დღეს მოხდა ისე რომ მომიწია თქვენთან ჩამოსვლა სტუმრად და რავის ბედნიერი ვარ, მიხარია. საქართველოს დამოუკიდებლობისადმი მიძღვნილი ღონისძიება ფეიერვერკით დასრულდა.